გორის რაიონის სოფელ ახალშენში კორპუსების სახურავების გამოცვლა მიმდინარეობს. მთლიანად შეიცვალა მოძველებული სახურავი და კორპუსი ახალი თუნუქის სახურავით გადაიხურა. ახალშენში კორპუსებში სულ 36 ოჯახი ცხოვრობს. მოუწესრიგებელი სახურავები მათ უამრავ პრობლემას უქმნიდა. წვიმის დროს ჩამოდიოდა წყალი და სველდებოდა ინვენტარი. სამუშაოები ცენტრალური ბიუჯეტიდან დაფინანსდა. გარდა გადახურვისა, ადგილობრივებს წელს აღნიშნული კორპუსები საკუთრებაში გადაეცათ. სახურავები იყო დაზიანებული სამივე კორპუსზე. ცენტრალური ბიუჯეტიდან მოვიძიეთ თანხები, დაახლოებით 35,000 ლარამდეა და სამივე კორპუსს 36 მცხოვრებია სამივეში. თითო ბინა, თითო კორპუსი 12 ბინიანია და სამივეს ვუცვლით სახურავებს. ამაზე შეეტყო, გალამაზდა, კორპუსებს მოუხვდა, ხალხით დავისვენებთ ამ წყლისგანა და კიდევ ეს კარგი იქნება, რომ ესეც რომ გაილესოს და შელამაზდეს და სილამაზე იქნება ხალხისთვის. სახურავების გადახურვის პროცესი ახალშენში ერთ კვირაში დასრულდება.